ამ წუთებში ხმაურია გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან უკვე მეოთხე საათია შენობის წინის აბიტურიენტებით განან, რომლებმაც გამოცდების დროს ღვარი გადალახეს, თუმცა უმაღლეს სასწავლებლებში ვერ მოხვდნენ. აბიტურიენტები და მათი მშობლები გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელთან ითხოვენ შეხვედრას. ჩვენს კორესპონდენტს გვანცა პაპავაძეს ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც გამოცდების ეროვნულ ცენტრთან იმყოფება. გვანცა, უფრო კონკრეტულად, რა პრეტენზიებით არიან მოსულები აბიტურიენტები? გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან საპროტესტო აქციას ის აბიტურიენტები მართავენ, რომლებიც 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგად უნივერსიტეტებში ვერ ჩაერიცხნენ. ისინი გამოცდების შედეგებს აპროტესტებენ და ამბობენ, რომ უმეტესობა მათგანს ბარიერი გადალახული ჰქონდა, თუმცა ფაკულტეტებზე ჩაირიცხვა მაინც ვერ მოახერხეს. მათი თქმით, მსგავსი ქულებით სხვებმა სახელმწიფო დაფინანსებაც კი მიიღეს. უფრო ცუდად, დღევანდელი აქციის შესახებ ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ერთ-ერთი აბიტურიენტის მშობელს, ირმა ფირცხალაიშვილს. ქალბატონო ირმა, უფრო ცუდად თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა საპროტესტებთ და რა მოთხოვნები გაქვთ თუ მიმართეთ აქამდე საპროტესტო აქციამდე გამოცდების ეროვნულ ცენტრს დახმარებისთვის? გამოცდების ეროვნულ ცენტრამდე მივედით, სადაც ხელხაზე გითხეს, რომ უნდა მივსულიყავით GPS-ის მე-6 კორპუსში და დაგვაყენებდნენ ყველანაირ ინფორმაციას მოგვაწოდებდნენ. მივედით და გითხრეს, რომ აი პროფესიულები კი არა და დაშვებული ისიც არის, რომ ეს ვაკანსიები არის და ინსტიტუტები მიიღებენ ბავშვებს. იმათ გამოგვაგზავნეს მერე აქეთ, აქ არავინ არაფერზე არ გვცემს პასუხს. ანუ გეუბნებიან, რომ ის უფლო ბავშვები, ვინც ბარიერი ვერ გადალახა, ორ გამოცდას შეაბარებენ, ან იმ ერთ გამოცდას, რომელზეც ბარიერი ვერ გადალახეს და მომავალში სტუდენტები იქნებიან და ჩვენი შვილები, რომელსაც ბარიერი კი არა, იმაზე მეტი ქულები აქვთ, დარჩნენ გარეთ. და ეს რატომ მოხდა, არ ვიცი, და 4 გამოცდა უნდა ჩააბარონ, კიდე მთელი წელი უნდა ვემზადო და ამისი საშუალება არც სტუდენტებს, არც მშობლებს აქვს. დღეს იცით, დღევანდელი მდგომარეობა და თავისთავად ახლა ბავშვები რჩებიან ქუჩაში. თქვენ მოითხოვთ მეორადი ჩარიცხვების აღდგენას? რა თქმა უნდა, მეორადი ჩარიცხვების აღდგენას მოვითხოვ და ეს უნდა მოხდეს კიდე. აი მშობლების მთელი ჯარი წასულია კანცელარიასთან, სიებით, ხელმოწერებით და ყველაფრით. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს. იმიტომ რომ ბავშვები 39, 40, 35, 21 კულიანები ჩაირიცხა და ესენი დარჩნენ გარეთ. ეს არის, არ ვიცი, არარეალურია. ვერ გეტყვით. აი რის მიხედვით იყო ეს ყველაფერი გათვლილი? მე ამას უბრალოდ ვერ ვაზროვნებ, არ ვიცი. ვერ ხვდებ. უღრმესი მადლობა. ამ წუთებისთვის აბიტურიენტები და მათი მშობლები უკვე დაიცნენ კანცელარიის შენობასთან და იქ გამართავენ საპროტესტო აქციებს. მოთხოვნების და უკმაყოფილებლობის შემთხვევაში კი ისინი უკვე პერმანენტულ აქციებს მიმართავენ. გამოცდების ეროვნული ცენტრიდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.